გამოდის. ნაქსოვი შედგება რამდენიმე ფაზისაგან. ფაზები მეორდება ყოველი 7 თვალის შემდეგ. პირველი სამი რიგიც განსხვავდება ერთმანეთისგან, ხოლო შემდეგ უკვე მეორდება. ეხლა ვხსოვ 35 თვალს. მოიმართვით ყაიზნაკი და წაფი და მოგსოვეთ 35 ყაიზნაკი. პირველ რიგს ვხსოვთ მხოლოდ ნამატიანი თვლები. და მეორე რიგიდან ვხსოვთ ერთგვარ კარკას, რომელზედაც შემდეგ უნდა ავაგოთ ეს ულამაზესი ნაქსოვი. და ვიტყვით აქედან 1 2 3 4 და 7. და მეშვიდე თვალში ამოვიყვანთ ნამატიან თვალს. 1 2 და გამოვიყვანთ. ვიწყებთ მესამე რიგის ქსოვას. როგორც ხედავთ, გამოვიდა ესეთი რაღაცა. გასივით. აი ამაზე უნდა ავაგოთ ნაქსოვი.
პაკეტებს ერთ სახარულო ნამას და აი პაკეტიდან ამოვიყვანთ ხუთ ნამატიან თვალს. 1 2 აკეთებს ნამას. ეხლა ამჯერად აი ამაში, აი აქედან ისევ აქედან გამომაქვს 5 ნამატიანი თვალი, როგორც აქ გავაკეთე და აი აქედან გამომ. აქედან ზოგას ნამატი როგორც გამომაქვს აქედან 5 ნამატიანი თვალი. 1 ისევ სახელად ვალს და ასე ვაგრძელებ რიგის ბოლომდე. ახლავს გადაუჩვენებას და გაჩვენებ კიდევ ერთხელ, როგორც შეგვიძლია იყოს. ესე იგი გამომაქვს აქედან 5 თვალი, 5 ნამატიანი თვალი, 1 ესეთი გამოვიდა. მესამე რიგი. სწორი მესამე რიგი. ვამთავრებ მესამე რიგს.
ვაკეთებ ერთ ახალი ხალ ამოკოსაკიდან საფი ვაკეთებ ისე სახერო ხალს და ისე გამოყავს ორი საჰაერო თვალი ორი ვაკეთებ ნამას და დაგებით აი აქ არის ესეთი სივრცე და აქედან გამომყავს ხუთი ესეთი მაღალი თვალი ერთი და ნამას ვაკეთებ ორი ნამასი ერთი ორი ყველა აი ამებში გამოვიდა ერთი ფარი და შეგვიძლია ვაკეთებ ორ საჰაერო თვალს ერთი ორი დაგვიდით ახლა ვაკეთებ ნამას და აი აქედან აქედან და არა აქედან. აი აქედან გამოყავს ნამატიანი თვალი. ორი. ისევ აქედან. ორი საჰაერო თვალი ერთი. ვაკეთებ ნამას და ისე ვაკეთებ ამოყავს აი ასეთი მაღალი წვერი. ერთი ორი სამი ოთხი და ხუთი ერთი წვერი გამოყავს ყველა აი შევდგათ ავაკეთებ ორი საჰაერო თვალი ერთი ორი ავაკეთებ ნამატი და ისევ ამოვყავს აი ასეთ ორი ნამატიანი თვალი აი აქედან აი აქედან გამოვყავ ერთი ორი საჰაერო თვალი ორი აქ ჩვენ შეგვიძლია ერთი საჰაერო თვალი გავაკეთოთ. არ არის აუცილებელი ორი. კარგი, ასე გავაკეთოთ კიდევ ორი საჰაერო თვალი, ერთი, ორი. ნამატი. უბრალოდ ნამატი და ამოვიყოთ მაღალი წლები, ერთი. ორი სამი ოთხი ხუთი ან თით ვაჯერ ამ ფლებს, იმიტომ რომ ეს ყველა ერთნაირი სიმაღლის გამოდის. ერთი თვალით გამოვიყვა ყველა თვალში აი ამ თვალს და შევდგა. მივუმატოთ ორი საჰაერო თვალი, ერთი, ორი, ნამატი და აი აქედან გამომყავს ორი ნამატიანი თვალი, ერთი და ორი ორი საჰაერო თვალი და ახლა აქედან გამოვყავდეს მაღალი წვერი, უფრო წვერი, ერთი ორი სამი
ისევ ორი საჰაერო თვალი 1 2
ვაკეთებ ჩვენი ნახსოვს ამ კოლორის. Так, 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 так